ეხლა გამარჯობათ ძვირფასო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა აზერბაიჯანული კვირეული. ძვირფასო მეგობრებო, თქვენ ალბათ მიაქციეთ ყურადღება, რომ ჩვენ ძალიან ბევრ ასპექტზე ვილაპარაკეთ, მაგრამ ძალიან ბევრი მაყურებელი და მსმენელი ჩვენ გვეკითხება თუ რა ხდება ამ დროისთვის რუსულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობაში აი იმ კრიზისთან დაკავშირებით, რომელიც დღეს არის ამ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობაში და ჩვენ შევეცდებით დღეს გარკვეულწილად მოგიყვეთ აზერბაიჯანის ცხოვრების გარკვეული ნიუანსები, ვილაპარაკოთ აზერბაიჯანულ დემოკრატიაზე, ტოლერანტობაზე. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვიწვიეთ ძალიან საინტერესო სტუმარი ბატონი სიმონ კოპაძე. ბატონი სიმონ კოპაძე არის ქართულ-აზერბაიჯანული განვითარების ფორუმის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. მისი ძალიან ბევრი ტიტული ჩამოთვლა შეიძლება აზერბაიჯანთან დაკავშირებით. საქართველოშიც ის ხელმძღვანელობს ძალიან რამოდენიმე ავტორიტეტულ არასამთავრობო ორგანიზაციას და ფონდს. მას ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს როგორც საქართველოში, ისე აზერბაიჯანში. ბატონი სიმონის ავტორიტეტზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ ცენტრალური პრეზენტაცია რო იყო ჰეიდარ ალიევი და საქართველო ამ წიგნის პრეზენტაციას ფაქტიურად დიდი აუდიტორიის წინაშე ხელმძღვანელობდა ბატონი სიმონი და ეს ჩვენთვის ძალიან სასიხარულო იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა არ იცის ის ნიუანსები, ისე კარგად შიგნით მოქმედი აზერბაიჯანში როგორც ბატონმა სიმონმა და მას დიდი ავტორიტეტი აქვს აზერბაიჯანის ხელმძღვანელობაში, მას იცნობენ აზერბაიჯანის უდიდესი რანგის ხელმძღვანელები, ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო შეხვედრა და ძალიან საინტერესო საუბარი ბატონ სიმონთან და თავიდან ბატონ სიმონ, უპირველეს ყოვლისა უღრმესი მადლობა თქვენ რომ მობრძანდით ჩვენთან აუდიტორიაში. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ურთიერთობა უბრალოდ ამ საკითხზე ახლა პირველი შეხვედრა ჩვენ გადაცემაში აზერბაიჯანული კვირეული, მაგრამ ამ თქვენ ვიცით, რომ როგორც ასევე საერთაშორისო საკითხების საკმაოდ კაი სპეციალისტი ბრძანდებით და ჩვენ აუცილებლად გვინდა რომ გიხილოთ ჩვენ მთავარ გადაცემაში ჩინური პანორამა, რომელიც ყოველ სამშაბათს არის და დღეს დაუთმოთ ახალი ფორმატით გამოვდივარ. დღეს ის გამონაკლისია, როცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იმ სიტუაციის გამო, რომელიც დღეს ხდება რუსულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობაში, ჩვენ ვილაპარაკოთ თქვენთან. ბატონ სიმონ, ჩვენ ვიცით, რომ აზერბაიჯანი არის ტოლერანტული ქვეყანა. აზერბაიჯანში არის ავტონომიური დემოკრატია. აზერბაიჯანს აქვს საკმაოდ სერიოზული ბექგრაუნდი ხელმძღვანელობაში, ისტორიაში და ახლა სანამ სხვადასხვა ასპექტზე ვილაპარაკოთ, მოდი დავიწყოთ იქიდან. რა ხდება დღეს რუსულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობაში? რა მოხდა? ზოგი იტყვის, რომ უბრალოდ რა მოხდა, რაღაც კონფლიქტია, რაღაც კრიმინალური დრამა იყო, მაგრამ ჩვენ უყურებთ, რომ კრიმინალური დრამა ნამდვილად არ იყო. იქიდან გამომდინარე, რომ დაკავების დროს უბრალოდ ორი ადამიანია, თანაც ძმები დაღუპულები, ამის გარდა ათეულობით ნაცემია ეს ხალხი დაკავებულია დიასპორის ხელმძღვანელი. მე რამოდენიმე ქალაქი შემიძლია ჩამოთვალო კიდევ, სადაც ბიზნესმენები არიან დაკავებული. ქსელში ვრცელდება ინფორმაციები თუ როგორ აჩერებენ აზერბაიჯანელ მოვაჭრეებს
სხვადასხვა ადგილას უხურავენ მას ადგილებს და ჩვენ ვხედავთ რომ ასეთი ძაძაბული ურთიერთობა ჯერ არ ყოფილა და დაიწყო ვერბალური დაძაბვაც, იმიტომ რომ ეხლა აზერბაიჯანულ მასმედიას მე რო ვკითხულობ, იქ იცით რა არის სინამდვილეში ჩანს აღშფოთება. პირველი აღშფოთება ჩვენ ნახეთ ეს თვითმფრინავის ამბავი როცა იყო და ეხლა ძალიან კრიტიკულები არიან საკმაოდ ბევრ ამბავს იხსენებენ, ხოჯალიც გახსენებულია, ეს თვითმფრინავის ამბავი გახსენებულია და ის სიტუაციაცაა გახსენებული, როცა იგივე დავუშვათ ერთი წლის განმავლობაში როცა ეს მშვიდობის მყოფელები იდგნენ ყარაბაღის ტერიტორიაზე, მათ ფაქტიურად არაფერი არ გაუკეთებიათ, შედიოდა შეიარაღება და მერე ამ სამართლიანობის აღდგენამ გვიჩვენა, როცა 200-მდე აზერბაიჯანელი სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა ბოლო ოპერაციის. გთხოვთ ბატონ სიმონ, ბოდიშ გიხდით, ცოტა დიდხანს ვილაპარაკეთ. მადლობა მოწვევისთვის, ძალიან საინტერესო ფორმატია, თუ ამ თემაზე ვილაპარაკებთ. რაც შეეხება აზერბაიჯანულ-რუსულ ურთიერთობების აი ამ ბოლო პერიოდს, ხო, ეს არის ის რაც შეუძლია რუსეთს. ანუ ის რუსული კულტურის და ურთიერთობის ის გამოვლენა არის, როგორც რუსეთი ავლენს ხოლმე საკუთარ დამოკიდებულებას და უშუალოდ პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებთან. ანუ ის მიიჩნევს, რომ ისინი არიან მისი ვასალები და ის ნაპრავა ხაზიაინა, როგორც უნდა, ისე მოიქცევა. და აქეთა მხარეს არანაირი უფლებება არ გააჩნია, არანაირი ის რომ ან აღშფოთდეს რაღაც, ანუ იმან თქვა, ესე არის. ანუ დამოკიდებულება თავიდან ბოლომდე, რაც ახასიათებს საერთოდ რუსულ პოლიტიკურ establishments აი ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში, არის ზუსტად ის მომენტი, რომ პატივისცემა არ აქვს, პარტნიორული ურთიერთობები არ იციან. რუსეთს ესმის ატოხოს მარტო ძალის ენა. ის ურთიერთობს თუ მას ზალი დაუპირისპირდები და ძალა დაინახა შენში, ის შეიძლება მეტნაკლებად შენთან იყოს ურთიერთობაში დალაგება. რა მოხდა ახლა დაუშვათ? დავიწყოთ იქიდან, როგორ დაიწყო 2020 წელს ის ამბები. ამასთან გახსენება ერთი მხოლოდ იმის შემიძლია, ეს იყო 25 სექტემბერი. სადაც აზერბაიჯანული მედია საშუალება დამიკავშირდა მთხოვა კომენტარი ერთად მოვლენაზე, როცა მითხრა, რომ ჩვენი ინფორმაციითო ასალა, ეს არის დაშნაკ თვითონის ტერორისტული დაჯგუფების ასალა ორგანიზაცია და გორთა მუშათა პარტიის ბოევიკების ჯგუფი გადაუსრულია ყარაბაღის ტერიტორიას. რა კომენტარს გააკეთებთ? ჩემი კომენტარი იყო ძალიან მოკლე. სომხეთს რაიმე და ამგვარი დაჯგუფების გადაყვანის პოპუნება არ აქვს. ეს არის რუსების გადაყვანილი, იმიტომ რომ ქურთს შეიძლება რაღაცა ურთიერთობა ქონდეს ასალასთან დაკავშირებით სომხურ რაღაც დაჯგუფებას, მაგრამ ქურთთა მუშათა პარტიაზე გავლენა აბსოლუტურად ფედერალს ხელშია. ხო, თუ ეს ასეა, მეთქი ესე იგი ომი დაიწყება მეთქი. და 27-ში მირეკავს ის იგივე ჟურნალისტი თქვენ, წინასწარ მეტყოლია აღმოჩნდა დაიწყო ომია. დაიწყო ფართომასშტაბიანი შეტევა. ეს რეალზე ისგან იყო გამოწვეული, უფრო მე ამას იყო დაუშვათ ეს რუსებს რო უყვარს ეგეთი ტერმინი ნაგახადოვაჩკა კონდაც გათვლილი რომ რაღაცა კონფლიქტი როგორც 2016-ში იყო მოხდებოდა რაღაც ლეგკი პადარა კი ბატონო რუსული ფსიქოლოგიიდან გავივლით რომ маленькая победоносная война решает проблемы
საყვარელი ტერმინი გარკვეული ძალების. გარკვეული ძალების. კონდათ ეს ნიკოლოსას ეს ატომოს ეგეთი დამტკიცდა ეგეთი მიღებული თემაა და არასდროს არ გამოსულიაც მაგათ რომ მარინკე პაპიდანოსნაება და არდოს არ ქონიათ და შედეგი არ მიუღიათ. იმიტომ დაჟირაზეც ეს იყო რომ რუსეთ-იაპონიის თემასთან იყო 1904 წელს რომ შაპკა მიზაკი დაემოდა დედა უძირა იაპონიამ აბსოლუტურად გაუნადგურა მთელი ფლოტი. ხო ეს საერთოდ კაინად ხომ უმომრასი უნიპანეთ ძალიან რთული გასაგებია ლოგიკასთან ძალიან ბატონო ეხლა უბრალოდ აი მე უბრალოდ ქრონოლოგიას მივყვე მან ქრონოლოგიით მივდივარ იყო დაახლოებით დიდიაში იყო რომ აი ამ კონფლიქტის გაღვიძებით ეს გაამაგრებდა ეგრეთ წოდებული ყარაბაღული კლანის პოზიციებს რო შეუწევდნენ ამითი პაშინიანს და დაუშვეს რაღაცა თემები მოხდებოდა და შიდა გადატრიალების მომენტი ეს პაშინიანის ასეთი დამოკიდებულება ეგეთი თემები ხოც რუსეთის მიუღებელია რაღაცა დემოკრატიული პროცესებიდან მოსული თავრობები რუსეთისთვის არიან თუმცა არის მისი რის ფაქტორები და პირდაპირ უპირისპირდება მათ ვარ გამოვიდა მაგარი მომენტი იყო რომ სიტუაცია შეიქმნა ისეთი რომ უკვე რაც გააკეთა კიდარ ალიევმა საჩაუყარა საფუძველი და მე ბატონო ილღამ ალიევმა ეს ყველაფერი განავითარა და ანუ მიზან მიმართულად მეთოდურად ზედმეტი ხმაურების გარეშე აბსოლუტურად უხმაუროდ ზედმეტი პიარ კამპანიების გარეშე ასე ვთქვათ მარა ჩემმა მეგობარმა შეადარა პოლიტიკოსები არიან სპრინტერები და მარათონელებიო ჩვენთან რატომღაც სამწუხაროდ ყოველთვის სპრინტერები იყვნენ ხოლმე ერთი მარათონელი მარტო შევარდანზე იყო მოსვლიდა რომ ეტაპობრივად რაღაცებიდან გაიაროს და ნუ მაშინ სადასწავლა და შესაბამისად სხვა სპრინტერებმა როგორ იმუშავებს კიხენ ნახეთ და მე მიიყვანა რომ დადგა უკვე ამოცანის გადაჭრა აზერბაიჯანის არმიას აღმოჩნდა ყველანაირი რესურსი ადამიანური, ტექნიკური, გონებრივი და გააწყვეტა. მორალური სხვათაშორის ძალიან სერიოზული წასწავლარი. იმიტომ მოტივაცია იყო ძალიან დიდი. უზარმაზარი მოტივაცია იყო, რასაც თქმა უნდა, ეს იყო პროვოცირებული არ იყო. აზერბაიჯანი იყო სომხების მხრიდან იყო პროვოცირებული და ანუ ეს იყო საპასუხო გაკეთებული ცეცხლი და აი მანდაც ძალიან გონიერულად მივიდა ბოლომდე ალიევი რომ პირველი აცხნა მან გაანთავისუფლა ის 6 რაიონი, რაც იყო გარშემოაღებული, მოაქცია ნატოვა ლაჩინის კორიდორი, აიღო შუშა და ხანგენდი, ანუ სტეპანაკერტი მოაქცია ალყაში და დავიწყოთ მოლაპარაკებები, სამშვიდობო მოლაპარაკებები. მე არავის არ ვერჩი ყარაბაღის ავტონომიის შეგვიძლია სტატუსი, შეგვიძლია ვილაპარაკოთ სტატუსზე, ვილაპარაკოთ ყველაფერზე. ვორე აიღოს მშვიდობა, ჩემთვის თავარია მშვიდობა. უნდა სომეხებს, მე აქ ერთ სომეხსაც არ ჩამოვარდება ერთით მისღერი, მიუხედავად იმისა, რაც ხდებოდა ამ ტერიტორიაზე, ამ 30 წლის განმავლობაში, ის იღებდა პასუხს. მაგრამ ნატომო სომხებისთვის ეს იყო ძალიან მიუღებელი თემა. 20-დან დაუშვათ 23 წლამდე, ნუ აი 3 წელი პროცესი, ყველანაირი პროცესი იყო რა. რა არ შეესწავლიყო ბევრი ნიუანსი, სანამ იქამდე არ მიიყვანეს, არც ისინი გადაასწრეს, აი რაღაცა შეტანას დაიწყეს, რაღაც დაღმები არ გაქცეს, მაგრამ ბოლოს ამოვიდა წყალში და შევიდა გაკეთა სპეცოპერაცია. რითი დამთავრდა ჩვენ ყველაფერი კარგად საკუთარი ხელი გადაახია გადაიხიეს თავზე ის დამოუკიდებლობის აქ და აბსოლუტურად ყველანაირი უფლება არსებობის აი მე ავტონომიის სახი და თვითონ მოისპეს სომხებმა და იმიტომ რომ იყო არასწორი სეპარატისტებმა უფრო ეს ტერმინი ვიხაროთ იმიტომ რომ ასე სომხებმა სეპარატისტი მართალი ჭეშმარიტ სწორად ვდანდები იმიტომ რომ რამოდენიმე დარჩა იქაც მაგრამ მიცით რა არის ეს ერთი არ ყველაფერმა მე ნახე რა ტემპით შენდება იქ თქვენ უშუალოდ ვდანდებოდეთ ხო ამ ხანგენიშიც ვიყავი მთელი ეს შემოვიარეთ, ნახეთ, ნუ აი სასწაულები ხდება რა.
ნუ ამაზე ცოტა მოგვიანებით ასეთ როგორი რა ტემპით მიდის განვითარება ჩემს 5 აეროპორტია შენდა კი ბატონო ხე წარმოიდგინეთ აი გუშინ შათვალეს როდის იყო ეს ბოლო 2023-ში იყო რომ აიღეს ხანგენდი ბოლომდე დღეს უკვე არსებობს ის ინფრასტრუქტურა 4 წელიწადში რომ მოსაც შეუძლია სამიტი მიიღოს ნუ იცით რა არის პირველად მე როცა გავიგე რომ სამიტი დავუშვეთ ისა ტარდება ხანგენდიში მე მეგონა მოხوار მომესმა მეთქი იცით რა არის ანუ ხო ხდებით ესე იგი რომ თქვენ ბრძანდებოდით მე ეხლა ვიყავი აპრილში ვიყავი ხანგენდიში იყო უზარმაზარი საკომერცო ანუ რა ტემპით კეთდება რესტავრირება გეგმა ანუ ხელახალი დაგეგმა აღდგენა ახალი უბრალოდ იმსია განადგურებული ტერიტორიები ხელახალი ქალაქგეგმარეთი პროცესები მიდის ნუ გახმწვანეს უფლებიდან აი არ ვიცი აი თეთრი შურით რო შეგშურდება ნუ ავიღოთ საგზაო ინფრასტრუქტურა იმის თანადონეზეა გაკეთებული უკვე ნუ არ ვიცი რომ აი ამაზე კიდე გადაცემის მეორე ნაწილზე კიდე მიწუls შეგეკითხეთ ბატონ სულიმან თუ შეიძლება ჩვენ ახლა იცით რა არის მაყურებელს ძალიან აინტერესებს აი დღევანდელი კრიზისი როგორ განვითარდება ყველაფერთან ერთად ბატონი ილხამ ალიევი არის თქვენ როგორც იცით უძლიერესი დიპლომატი რასაკვირველია მე როცა მეკითხებიან და სერიოზული პოლიტიკოსი აი ყველა გამარჯვებასთან ერთად ალიევის დიპლომატიური გამარჯვება ეს ერთ-ერთი ნუ სერიოზული ნაბიჯია მისი აი ამ ბრძოლაში თქვენ როგორ გონიათ აი ახლა აი ეს ეტაპი რუსულ აზერბაიჯანულ დაძაბულობის ფონზე აი ეს ეტაპი გრძელი იქნება გრძელვადიანი იქნება თუ მოკლევადიანი ეს არის დამოკიდებული რამდენად ეყოფათ გონიერება რუსებს აბსოლუტურად მაგათი თემა არის ეს არის რუსული გონიერების ფარგლებში იმიტომ რომ ეს კონფლიქტი არ დაუწყია აზერბაიჯანს ეს სიტუაცია არ დაუძაბია აზერბაიჯანს. არაფერი იმისთვის იმის მაგვარი რამას შეიძლება გააკეთება ამის პროპოცირება გარდა ავანტყოფური რუსული რაღაც აი უყურებთ დავიწყოთ რისკი. საიდან დაიწყო? პირველ რიგში მოხდა ჩამოვარდნა თვითრინავის ხა ერთიც არის ჩამოვარდა მოხდა შეცდომა ესროლის მაგრამ იქ იყო ყველა აეროპორტის დაბლოკვა ბოლომდე მისვლა რომ ეს უნდა ჩავარდნილიყო კასპიის ზღვაში და ეს არის აბსოლუტურად იმ გმირული ეკიპაჟის დამსახურება მანდ მოახერხეს ყველაფერი ესა და აი იმის თავხედობაც ეხოთ რომ ამაზე მოსთხოვეს რომ ცირა მერე რა მოხდა და შემოფარგლულიყვნენ იმით რომ პუტინმა დაურეკა და ოს გაუგებრობა უთხრა და ეს ამით უნდა აღფრთოვანებულიყო ალიევი და ეთქვა კაი გავატარეთ ეს არ არის ის რანგის პოლიტიკოსი რომელიც გადაყლაპავს ეს ადვილად მოდი ავყოთ რომ ის მას სერიოზული სკოლა გავლი ესე იყო პროფესიონალური დიპლომატია MG მოშალო და საკმაოდ დიდი დიპლომატიური გამოცდილებაც აქვს, იცის სხვა ის ყველა ეტაპს ანუ ჩამოყალიბებული პოლიტიკოსია. მან იცის ძალიან უდევს მაჯისემაზე ხელი და იცის რა უნდა ხალხს. მას აქვს უზარმაზარი ავტორიტეტი მოსახლეობაში. კი ბატონო. უზარმაზარი ავტორიტეტი. აი გარდა იმასაც კი არა ხა მე ახლა ხან რო იყო ეს კონფერენცია, იყო ჩამოსული რამის იუსუფი ასე ყო მისი პოლიტიკური ოპონენტი იყო პოლიტიკური ოპოზიცია იყო რომელსაც ემიგრაციაში იყო გასული და აი სინათავრობის ევრი იყო და ნუ ძალიან კაცრი მაგრამ მან მელაპარაკა ჩემზე მეტი ოპონენტი ალიევს არ ყოლია მაგრამ როგორც კი დამინახე როგორ დადგა და როგორ დაიწყო ქვეყნის ინტერესების გატარება და როგორ შეკრა ერთ მუშტად ერი და ჩამოყოლდა როგორც ეროვნული ლიდერი და მე მას უკვე მხარს უჭერ. ჩემზე დიდი მხარდამჭერი მას უკვე აღარ ყავს. ანუ მან დაინახა და პოლიტიკურმა ოპოზიციამაც
რომელიც არ ვლაპარაკობ შიგნით, ანუ ქვეყნის გარეთაც, რომელიც მეტად ვუყურებ, არიან აშკარად მისი მხარდამჭერები, იმიტომ რომ მათ დაინახეს, რომ პოლიტიკოსი, რომელმაც ამდენი წლის განმავლობაში თითქოს მდუნეთ მიდიოდა, აი ამისი თითქოს სტაგნაციის პერიოდი თუ რამდენად აქტიურად მიდიოდა ძალიან ბევრი მოელოდა რომ სინამდვილეში აი დიდი პერიოდი გავიდა პოლიტიკანო ის მან როგორი არმია შექმნა როგორი გენშტაბი შექმნა როგორი ანუ ყველაფერი მის ეკონომიკა როგორ მომართა როგორ გაკეთა წარმოებები ის იყო უჩუმრად ხმაურის გარეშე რაღაცა მეორე მომენტი ის რაც იყო მან გააკეთა ძალიან კარგად გამოიყენა პანდემიის თემა როცა საზღვრები ჩაიკეტა და ჩაკეტა არც გახსნა. იმიტომ რომ მან ეს ზედმეტი მიმოსვლების მომენტი და ესეთი რაღაცები ბოლომდე შეზღუდა. მან აბსოლუტურად გაასუფთა ყოველი, ბოლომდე გააკონტროლა სიტუაცია სპეციალური დამსახურებული ჯგუფებისაგან რაღაცები არ მოგვთვალიყო. მან კარგ კონტროლი შექმნა და დაიწყო ქვეყნის განთავისუფლება. ამას მოყვარა რომ მან მოსთხოვა, ჩვეულებრივად მოსთხოვა მას რუსეთს, კი არის ინციდენტი, არის მოდი რა გავუკეთა ნოტა. აღიარე, ბოდიში მოიხადეთ, საჯაროდ. კი ბატონო. კომპენსაცია გაეცით, დამნაშავეები დასაჯეთ. აი ეს ძალიან მთავარია, თქვენ აი ბოლო დღეებში გამოჩნდა წერილი იმ ოფიცრის, რომელმაც ოფიციალურად ასე ვთქვათ, ანგარიში ჩააბარა, მე მგონი მაიორის შინით იყო ეს ოფიცერი. ბრძანება შევასრულე გავხსენით ცეცხლიო, მაგრამ ეს ეგრეთ წოდებული დანაშაულებრივი ბრძანება ხო იყო ფაქტია, უბრალოდ იცით რა არის? სამოქალაქო ლაინერს როზა უხსნის ცეცხლს და უცებ როგორი момენტია სამოქალაქო ლაინერი შემეშალა უპილოტო საფრენ აპარატში რომელიც ხა ჩათვალეთ ხა თვითმფრინავ და ჩიტი აგერიოს ერთმანეთში გეთანხმებით სავსებით უბრალოდ აქ რაღაც შეგნებული მომენტია ვიღაცა ცდიდა თუ არა აზერბაიჯანელების ნერვებს და საერთოდ რაღაც ექსპერიმენტი ხო არ ტარდება. ხო არა, ეს იყო მომენტი, ის მომენტი, იცით როგორი მან უფრო როგორი მომენტი იყო, იცი? რუსული ესეთი, ну, абос ხო, სადაბლა. ну, მე все-таки дали по зубам, ეგ თემა იქნება. ხო, რაღაც იმიტომ რომ იმ მომენტში როცა უკვე დამთავრდა ესა და ეს რუსული 2000 კაციანი კონგრესის გასვლა მოუწია, ეს მათთვის როგორც ყოველთვის არის სამწკრივნეული პროცესი, სილის გარწყმის თომაზე მიიღეს და ну რაღაცა დაჟის მომენტი ხდება ლოგიკი პაშჩოჩინას უნდა გაეკეთებინა და რა მოუვიდათ. მოითხოვა სერიოზულად მეკურ დაზგენა და უკვე ნოტა და ულტიმატუმის ფორმა მიეცა, ესენი გაბრაზებს რებს ბედავს. კი ბატონო, ეს უკვე სამხედროისა და ბატონო სიმონ, ეხლა თქვენ ეკონომიურ საკითხებში ძალიან კარგად ერკვევით და ერთ მომენტზე მინდა შეგეკითხოთ, აი გაგზელება უბრალოდ აი ამ საკითხის სანამ აი კითხვას დაამთავრებდეთ, გასამდეთ საბოლოოდ პასუხს. მე მინდა გავიხსენო ამასინათ ერთ-ერთი დეპუტატი გამოვიდა რუსეთის ფედერაციის და დაიწყო აგრესიულად ლაპარაკი ზოგადად აზერბაიჯანულ ბიზნესზე რუსეთზე და რა მაგალითი მოიყვანა. ერთ-ერთი მაგალითი მოიყვანა იმისი, რომ აზერბაიჯანელ ბიზნესმენებს ხელში აქვთ ჩაგდებული გარკვეულწილად მონოპოლიზირებული რუსული ბიზნესი და მოიყვანა დაუშვათ ერთ-ერთ მაგალითად ვეიპის ბიზნესი, რომ 96% მათ ხელშია და ტონალურად ეს კორესპონდენტი რომელიც აკვირდებოდა ამას ტერმინია რასკულაჩიც ალბათ ქართულად როგორ არის ხო განკულაკების ეს ტერმინი რო იყო გარკვეულწილად ახლა ფინანსური პრობლემების გამო ჩვენ ვიცით რომ აზერბაიჯანული დიასპორა საკმაოდ შეძლებული დიასპორაა და თავის შრომითი ეს ხო ამ ხალხმა ბევრს მიაღწია. არის მოსალოდნელი რომ კლასიკური რაღაცა როგორი მომენტია. დიდ სახელმწიფოებრივ რეგიონებში. გეტყვით, აი აქაც რუსული აზროვნები, საკუთარი რუსული კალკით აზროვნებენ ესენი. მოდი დავიწყოთ. აზერბაიჯანის სახელმწიფო
სახელმწიფო თვითონ არაფრით არ არის დამოკიდებული რუსეთში მომქვეთ აზერბაიჯანულ ბიზნესს. ის ურთიერთობები, რაც არსებობს რუსეთში ბიზნესსა და რუსულ ისტაბლიშმენტ შორის, ეს არის რუსული მაგალითი, აბსოლუტურად რუსული თემა. ის რა რეალობაც მათ შექმნეს საკუთარ სახელმწიფოში, ეს მათ რეალობა. ასე რომ იცით როგორი მომენტია, და აქ პოლიტიკური მხარდაჭერა იყო და შეურაცხყოფად მიიღო საკუთარი მოქალაქეები, საკუთარი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები შეურაცხყოფად მიღებული ალიევ აზერბაიჯანის სახელმწიფოს მიერ ეთნიკური აზერბაიჯანელების ჩაქვრა, თორე იქ ბიზნეს ინტერესების გამო არ მოუღია ალიევს, ხმა? იქ მისი ბიზნეს ინტერესების თემა არ იყო იქ. იმიტომ რომ აზერბაიჯანის სახელმწიფოს მარტო ნავთობიდან და გაზიდან სადღაც 22 მილიარდი აქვს წლიური შემოსავალი ნავთობიდან და ანალოგიური გაზიდან. აზერბაიჯანის სახელმწიფო ბიუჯეტი აბსოლუტურად აზერბაიჯანული მოქმედიდან ყალიბდა. რესურსებით საკუთარ რესურსები საკმარისად გააჩნია, რომ ვიღაც იმაზე არ იყოს. ხა, იქ მოსახლეობა რა გზავნილებითაა დაკავშირებული, ვინ როგორი მომენტია, აქედან ექსპორტი რამდენია, ეს სახელმწიფო ერთია. ურთიერთობები, მაგრამ იმიტომ რომ რამე ფორმით იყოს აზერბაიჯანული მიმული რუსეთის ეკონომიკაზე, ეს სამწუხარო მაგალითი ჩვენ ვართ. როცა ქონდა დივერსიფიცირებული ბაზარი, ბოლომდე ავეკარეთ და ავეკედლეთ ისევ და ვიყავით აზერბაიჯანი სოკარი გვაზრდა გაზ და ჩავეხსენით სოკარს ატომგაზს და ჩავებით გაზპრომს, დღეს შემთხვევით ეს ნონსენსია რატომ მოხდა, ასე ვიღაც პირადი ინტერესები ვიღაცების უფრო მაღალი იყო, მაგრამ სახელმწიფოებრივად ეს იყო დამაზიანებელი, პოლიტიკურად დამაზიანებელი. საინტერესო თემაა ამაზე საუბარი. ხო, ამიტომ მოდავიღოთ, რომ ეცი როგორი მომენტია, ის მათ გააკეთეს ის რაც იციან, სხვა არ იციან. გაიხსენეთ ჩვენი მომენტი, რაც მოხდა 2006-ში საქართველოში. როგორ მიუდგნენ ისინი ეთნიკურ ქართველებს. შეყარეს თვითმფრინავებში, სატვირთო გამოგზავნეს ეს. ანუ იმათმა რა იყო თუნდაც კონდათ ის დამოკიდებულება რა ფორმით მიაბეს სააკაშვილის ის ხალხი, რომელიც წლების განმავლობაში რუსეთში ცხოვრობდა, თავისაკეთ აკეთებდა ის ქართული ბიზნესები, რომელიც მე დაიწყეს წარსმებები და გადაუკეთეს ისინი გზები და გამოდევნეს ქართული ბიზნესი რუსეთიდან, თავსაკუთარი ბაზრიდან, კი ეს მის თემაა, მაგრამ ეს რა პოლიტიკურ კავშირში იყო ქართულზე იმჟამინდელ ქართულ ხელისუფლებას არაფერში, ხო? მაგრამ ის გააკეთეს რაც იციან. ხატელი გაკოპოლჩიკა ხსიდა რა ხო მეტი აზროვნების თემა არა აქვს. ანალოგიურად შემოიყვანეს ეს პროცესი დაიწყეს ეგონათ რომ და ჯერ ერთი ავიღოთ კიდე ერთი მომენტი ხო? აი მესმის ზაგორი კრიმინალიც არ იყო რა იყო გავანებოთ ყველაფერს. არსებობს რაღაცა ფორმა დაკავების. კი ბატონო. სანამ სასამართლო ბრალს არ წაუყონის დამნაშავე არ არის. და რა ფორმა კაცი წინააღმდეგობას არ უწევ, უმტრევ მანქანას, გადმოყავს აგდებ ძირს. ეს უკვე სათვისტომოს თავმჯდომარე იყო ეს. საერთოდ ნებისმიერი ადამიანის აი ფორმით დაკავება, აი ესეთი ამისი დემონსტრირება რაღაცა, ეს არის შეურაცხყოფელი პიროვნად, ანუ ადამიანის ღირსების შეურაცხყოფელად ხდება ყველაფერი და შესაბამისად ალიამა გაუკეთა აკეთებ ასე? კი ბატონო, ჩამოუტარა. ბევრად ცივილიზებული ფონი დაჭერილი რუსები, რომელიც და შესაბამისი სახეზე ეთყობოდათ ის, რაც მან გაუკეთეს. ანუ შესაბამისად მიქცევია ესე მე შემიძლია. კი ბატონო. დაიწყეს დამოკრება რაღაც ახალი SVO სპეციალური ოპერაციას აპირებ, თუ დღეს რუსეთს მაგის რესურსი აქვს, კითხვებს ნიშნავს გოშარი, აქვს თუ არა რაიმე რესურსი. ძალიან კარგად კი ბატონო, გინდას ეგეთი ბატონო, მე აგერ თურქეთს მანთან ერთად ხსნი ბაზას 250,000-იანი არმიაზე და ჩვენთან ერთი სამხედრო საჰაერო ბაზა იქნება პაკისტანის. კი ბატონო, ვილაპარაკოთ.
აი დავუშვათ აი აქამდე უბრალოდ მეყვანა ამ საქმეს სინამდვილეში ეს არის აბსოლუტურად რუსეთის იმაში. ეხლა ეს როგორ მიიღე, ხეც როგორი მომენტია, უცებ კი შეცვალეს მე ტონალობა მიხვდა რომ უკვე ის არ არის რა. როგორ შეიძლება ელაპარაკო. ეს ჩვენი მომენტებია რომ ჩვენ დავიდოთ ამ ფონზე სწორი პოზიცია დაიკავა ერევანმა. მოდი რა, მე ამათან მირჩევნია დავაგდე, ვიდრე ამასთან, მე იმასთან არაფერში უკვე რუსეთი აღარ ჭირდება. რაც უნდა გაეკეთებინა რუსეთს როგორც სამ პარტნიორს, არაფერი არ გააკეთა, არაფერში არ შეეწერა. არანაირი ის არ გაატარა, არაფერი ერთი ცდელობა ორი ცდელობა პაშინიანმა აქედან იქიდან არა, ნუ პაშინიანი მოწვეს. ჩაუტარა ეს რამოდენმე ოპერატიულად დახვდა გაანეიტრალა საფრთხეები და მიიღო მოდი რა მირჩევნია მე თურქეთთან და აზერბაიჯანთან ევროპისა და ამერიკის დახმარებით დავბლაგე და გავაფორმო სამშვიდობო ხელშეკრულება და დავიცვა ჩემი არსებობის თემა გარანტორების და მე აბსოლუტურად სულაფერ შედება რუსეთი აი რუსეთს უკვე სერიოზული პრობლემები ექნება. ბატონ სულიმან, ეხლა სამიტთან დაკავშირებით მინდა შეგეკითხოთ დავუშვათ თქვენ იქ ნახეთ რომ საკმაოდ საინტერესო ხალხი ჩამოსული ჯერ თuliდნენ რომ აი კატასტროფის შემდეგ და ეს ისრაელთან დაპირისპირების შემდეგ ირანის თვითონ პრეზიდენტი თავს შეიკავებდა ალიევთან ჩამოსვლისა, მაგრამ აი კიდევ ერთხელ ეთყობა ამ კაცს თავისი ვებერთელა ავტორიტეტი, იქიდან გამომდინარე, რომ მას წინვალე ურთიერთობა აქვს, აი გენერალური დიპლომა ისრაელი მაინც ირანის პრეზიდენტი ჩამოვიდა ამ სტანებში. საქმეც მაგაშია, ჩემო გორგო, მოდი არ ვიყოთ პოლიტიკოსები, არიან პრაგმატიკოსები. ჩვენგან განსხვავებული ერთადერთი სოციალისტებში იყოს ეგეთი ატეხილი, რომ აი იქ ჩავიდა და არავინ არ გააკრიტიკა და ერთი ჩვენი მინისტრის მოადგილე მივიდა და ახლა კრიტიკა აწყდა. ორი განსხვავებული წონდობის მოვლენა არის. ერთია სამიტი, რეგიონალური სამიტი. და უმაღლესი ხელისუფლების ხვდებიან ერთმანეთს. იქ სტრატეგიული პარტნიორია ისრაელის აზერბაიჯანი. ძალიან კარგად იციან. ძალიან კარგად იციან. ძალიან კარგად იცის ირანმა ვითარებაში აღმოჩნდა მას არ ყავს ბევრი პარტნიორი. ისი იმედიც ჰქონდა აბსოლუტურად ნული შედეგი იმისგან და ჩინეთმაც შესაბამისად, იმიტომ რომ ერთი მომენტია. ბირთვული იარაღი ირანის ხელში არავის ინტერესში არ შედიოდა. რასაკურველია თურქეთის ინტერესი რომელიც ყველაზე უფრო სერიოზულად იგივე ხო პარტნიორები იყვნენ ჩინეთი და რუსეთი ხო არც მაგათ ინტერესი არც რუსეთის ინტერესში შედიოდა რა ბირთვული იარაღი და ამიტომაც შემოგარგო არც შუა აზიის ინტერესებში შედიოდა რეგიონალური ბირთვული თან ეგეთ როგორი თეოკრატიული ქვეყანა რომელზეც იდეიანი იმის ხელში არის და რა როგორ აღმოჩნდება და საით მიმართავს ამას და როგორ გამოიყენებს თუნდაც ახლოს ამაზაბულოშიც ეგეცა რასაკურველია გეთახმებით სავსებით პრეზიდენტმა მიიღო მოდი რა სეკულარული მოხალხე მოდი რა შენ დავალაგოთ სამეზობლოში ურთიერთობები რაღაცნაირად და ისრაელის გასაგებია ამან დაანაგოს ამან ეს ატომი შეეშვას ატომი იმას დაანებოს თუ რა რეგიონული პოლიტიკური ეკონომიკური განვითარება კი ბატონო მეც ჩავერთვებიო თქვა ისრაელს არ აქვს პრობლემა ირანთან უბრალოდ ირანს აქვს პრობლემა ისრაელთან ირანმა განაცხადა რომ ეს სახელმწიფო არ უნდა არსებობდეს ჯუგას ვა და რა ვქნა მე კიდევ აი ჯერ კიდე თქვენ ესე იგი მამის დიპლომატიაზე მინდა თქვა ეხლა გეიდარ ალიევის დიპლომატიაზე რადგან ისრაელსთან ურთიერთობაზე ვლაპარაკობთ აზერბაიჯანი არის საკმაოდ ტოლერანტული ქვეყანა და ამ შემთხვევაში მე რაც მინდა გაუსვა ხაზი რომ აზერბაიჯანმა მოახერხა კარგად დაალაგება ურთიერთობა გავლენიან ებრაულ სამყაროში და ის აზერბაიჯანში გორსკი ებრაელი ხო ანუ
როგორც საქართველოში არსებობს ქართული ებრაელების ის არის აზერბაიჯანული ებრაელების გარკვეული და ისინი სარგებლობენ დიდი ავტორიტეტით აზერბაიჯანზე და არიან მიღებული არასდროს და არ ზარბება ყოფილა არაფერი არ შეუძლებელი არ პოლიტიკურად არც ეთნიკურად არც რელიგიურად არ ანუ ეს ის მულტიკულტურალური ურთიერთობები რაც არსებობს ჩვენ შენოს არის მომენტი როდესაც არ ქონიან რუსული ბეჟიდოს მასაერასიო ეგეთი არ ქონია არც ქართულები არც აზერბაიჯანელებს და ეს კარგად გამოიყენეს ჩვენგან განსხვავებით კი ბატონო ჩვენი პოლიტიკურმა ისებლიჩეთმა ძალიან რასაც სააკაშვილის დროს გაიხსენეთ ებრაელების დაჭერა უბრალოდ ვერ გამიგე რა შეუშალა ხელი ბევრი რაღაცა სხვა თემა ჩვენ ცალკე ის დაგპატიჟებთ ზოგადად პოლიტიკურ თემებზე პარტნიორი იყოს ისრაელი საქართველოსთვის არის ძალიან დიდი პერსპექტივებია გამურთიერთობაზე. კი ბატონო. ძალიან დიდი ეკონომიკური ურთიერთობები, ბევრი რაღაცა შეგვიძლია ისე გავაცხოთ ურთიერთობები, რომ აბსოლუტური მისაღები იყოს და ნუ ჩვენ მომრავი რაღაც გასაკეთებელი გვაქვს და ძალიან დიდად მაგალითი ავიღოთ აზერბაიჯანი და რასაკვირველია ბევრ საკითხში. ბატონო სვიმონ და ჩვენ გადაცემის დრო იწურება ხა ამასთან დაკავშირებით და სულ რამოდენიმე წუთი დაგვრჩა რა მინდა შეგეკითხოთ აი საბოლოოდ პატარა რეზუმეს ავით რომ გააკეთოთ აი მაინც აზერბაიჯანული დიპლომატია ალიევის დიპლომატია აი მომავალში მან შეინარჩუნა ეს ტოლერანტიზმი დემოკრატიული მიდგომა იგივე რუსულ მოსახლეობასთან ასე ვთქვათ ვერბალური აგრესია მინიმუმამდე იყო დაყენებული რა იქნება შემდეგი ნაბიჯი უბრალოდ იმიტომ რომ აქ ყველა განსხვავებით რუსებისგან აზერბაიჯანს არასდროს არ დაუწყია მოსახლეობისთვის ეს მოსახლეობის ხარჯი არ გაუტარებია აგრესია ანუ იგივე ხარისხის აგრესია რაც გაატარა რუსეთმა აზერბაიჯანის ეთნიკურ აზერბაიჯანულზე აზერბაიჯანის ეთნიკურ რუსზე არ გაუტარებია კი ბატონო ის იმ პოლიტიკურ ასე ვთქვათ იმ პროპაგანდისტულ ძალებს მიუჩინა ადგილი რამაც შეიძლება ეს თემები გაეღვივებინა და ის გაენეიტრალა ეხლა როგორც წეგან აღნიშნე აბსოლუტურად აზერბაიჯანზე აღარ არის დამოუკიდებელი ეს რუსეთის დამოუკიდებულება რუსეთი გაიგებს ამას გამოიტანს დასკვნებს გააკეთებს თუ არ გააკეთებს თუ ისევე აპირებს ისევ გაწეულას ის დამოუკიდებელ მე ხა დავარწყავ აზერბაიჯანის გავანადგურე ბაზრებიდან გამოუყრი ამას გავაკეთებ კი ბატონო გააკეთებს შესაბამისად ეს განწყობა შესაბამისად გადაიზრდება ბევრად მძიმე შედეგები ექნება თავად რუსეთის ტერიტორიაზეც იმიტომ რომ ეს კონფლიქტური ვითარება თუ წავიდა იქ გავიგოთ ისლამური თემა არის ხა რუსი ნაკლებად წარმომიდგენია რომელიც არჩევდეს ეთნიკურ აზერბაიჯანს უზბეკისგან, ტატარინისგან, იმისგან, ამისგან და დაიწყება ნუ რელიგიური ძალიან ცუდი პროცესები შეიძლება დაიწყოს და რამდენად მომგებიანი იქნება ეს რუსეთისთვის ეს უკვე რუსეთმა უნდა კი ბატონო მე უბრალოდ დიდი მადლობა მინდა ბატონო სვიმონ გადაგეხადოთ ყველაფრისთვის მე უბრალოდ ისევ ხანკენდის სამიტი მინდა გავიხსენო იქ სადაც იყო ჩამოსული სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსი, ყველაზე მრავალრიცხოვანი სახელმწიფოს წარმომადგენელი უზბეკეთის შავკატ მირზოევი და ამ დროს აი ამ სამიტის დროს გავრცელდა რაღაც საშინელი დარბევა უზბეკი ეროვნების, სადაც იცით რა არის იმდენად აი ეს ომუნის ცემამ შემაწუხა რამდენადაც აი რასისტულმა მიმართვებმა იგივე ხა ეგ ხო რა გააკეთეს მაგეთი უბრალოდ იმის გამო რომ თურქმენეთის იმის ჩავიდა იქ და ამ რუსებმა ჩათვალეს რომ ეს მის მწერტულ ბანაკში ჩავიდა და იქ ჩავიდა ანუ ის რასაკვირველია ეს არის გაუკეთეს თვითონ დასაჯეს ის ნუ კი ბატონო ლოგიკა რასაც უმომრაში უნიბანი კი ბატონო უღრმესი მადლობა ბატონო სიმონ მომზადებისთვის აქ
ძალიან საინტერესო საუბარი იყო, იმედია თქვენ კიდევ არაერთხელ გიხილავთ ჩვენ ეთერში. ამდენად დამპატიჟეთ ყველგან. დიდი მადლობა. მე გავახსენებთ, რომ დღეს ჩვენ სტუდიაში იყო ცნობილი ექსპერტი და საზოგადო მოღვაწე ბატონი სვიმონ კუპაძე, თქვენთან მუშაობდა ეთერში პოლიტოლოგი ბადრი ნაჩხებია. ეს იყო აზერბაიჯანელი კვირეულის მორიგი გადაცემა მომავალ შეხვედრამდე.